بشار أسد رجيم سيساستيك زمت خريار تفليش متخار بسيريا ليساو بربا ديما أشرف سعيد باكوري أوريتاليا تفليش سيرتر دعاره وبنشي تخارف سيريا لسعيد قل زمت أتساقط روجاكس داردوبس رامل داماس كوشيدات أودا وقيرتي كويرا ويرك أفشير دبا بولس على تلفونه ساو بريشام دكوباني داماس كوشي ساس تفليش لسيريا لسوجاك تخارف داي بومبا أشرف سعيد ساعتي شول دانوري بشار أسد رجيم سينام دقيب دو سيريا سارمي استدارجي سوبيتاري أمبوبس رام أسد قوال دغورة تاتا سوبيت مشي دوبيان مكالكس كلاستا أرجام მორიცხავს რომ მან მართლობის ბოლო დღეებში ქიმიური იარაღით გამოიყენოს. 50 წლის დიმა აშრაფ საიდ ბაკური ოჯახს დამასკოში კვირაზე მეტია ვერ უკავშირდება. სირიაში სატელეფონო და ინტერნეტ კავშირი ფაქტობრივად არ არსებობს. ბოლო სატელეფონო საუბრის შემდეგ მისი ოჯახის საცხოვრებელი ასადის არტილერიამ დაბომბა. დღეს უკვე ინფორმაციის მიღების ერთადერთი წყარო სატელიტური თემშია. ტელეფონ არ არის. ინტერნეტ კათიშური სირიას საერთოდ ჩემო გარგო ახლა გაზი არ არის, დენი არ არის, ტელეფონი არ არის, საჭმელი არ არის. რა კიდე არაფერი სირია დარჩული. დიმას ათიშვილიდან ორი ნათესავებთან ერთად ასადის რეჟიმის წინააღმდეგ მთებში იბრძვის. ამბობს რომ სამხედრო მოქმედებების დასრულების შემდეგ ბაშარ ალ-ასადი მუამარ კადაფის ხვედრს გაიზიარებს. აქეთ იქნება. თავის მაკაცი მუამარ კაზაფი. صدام حسين ايش خلق ساد يكنبا ايش اكت يكنبا اشرف سعيد باقوري يخسنبس رم باشار اسدس مارتولو بس بريو چي اسو بيتا تسيو دانا شاولو سيريا لدا يغوبا سامخد رم مكمد بس داسر رو بشم دك بيكروبس رم سخور پلس راو دينو بس سامود داتي اتس غادا اجار بس مرچا اسدي عنكين دا گايگي اسدي مرچا سوتا درچولي هايري سوتا ايش سوتا مالي مرچبا ايش شيز دبا ان موسكو არჩადე შეგნი ირან სოტა სტოპ ასადი ნაღდი ეს თვეში მურჩება დიმა აშრაფ საიდ ბაკური ყოველდღიურად სამშობლოდან კარხცნობებს ელის ამბობს რომ სირიაში წასვლა და ბრძოლებში მონაწილეობა რამდენჯერმე ითხოვა თუმცა ნათესავებმა საქართველოში დარჩენა და იარაღისა და პროდუქტის შესაძენად ფულის გაგზავნა სთხოვეს